Eurocaușirii Europei, candidatii cu gana, arată om agrumabab cine tânur tirtobeps. Este sim tavari kit xuarom, asta sertașoris o media sams. Mașiem de grad parte, istaucșto marem, Iraklik obahidem Pekin sada Shanghaiși, ecustriani viziti daitzcom. Camotem Reuters, ma cine ti sahal xor republicași, cartuli otsne bis delegatii ert partiu vizit criticuli stadiami utzna. Camleniani camotem ma mia nishnebs, otsne bis sagareo politicuri cursis truile baze. Pact serom, Ivanishulis kundma, rusetis cine agrek sertașoris o sancție bis mierte baze, strate Gul partnerebs uari utkhreda metic Putinis rejimtan or mkhrebi avia mimosla aghadgina. Tbilisma uari tkva dasavletis kveqnebis gaqolasa da Rusetis tsinaamdeg sanktsiebis datsesebaze Ukrainashi shechris shemdeg da gasul tsels rusul aviakhazebs upleba misa ganaakhlon pirdapiri frenebis sakartveloshi romelits 2019 tsels shechqda. Dekembrshi sakartvelostvis kandidatis statusis minichebisas Eurokavshirma tkva rom imistvis rom kveqanam miaghtsios momoval gatsevrianebas Tbilisma tavisi sagareo politika Brusseltan upro unda daakhlolos. Საერთაშორისო მედიისა და სტრატეგიული პარტნიორების კითხვებს ივანიშვილის გუნდი უსაფუძვლოდ მიიჩნევს. ირაკლი კობახიძე ჩინეთიდან უკვე მეორე დღეა იმეორებს, რომ მჭიდრო ეკონომიკური თანამშრომლობა და პარტნიორული ურთიერთობები, რომელიც საქართველოსა და ჩინეთს შორის არსებობს, კიდევ უნდა გაღრმავდეს. ირაკლი კობახიძე ქვეყნების მართულ პარტიებს, პარტია ქართული ოცნებისა და ჩინეთის კომუნისტური პარტიის დაახლოების აუცილებლობაზე საუბრობს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაღრმავდეს ეს ურთიერთობები, რომლებიც არის შემოღალიბებული ხელისუფლებებს შორის მართულ partea șoris, cum ați șoris amasem să porebe, este uzit de romit sahla forțel de ba, cine cita, economicuri ganzomile ba, care sunt cansa cu trebula, cum ești lovan, ce nu cu acusanem, ce dro economicuri, tanam șoloba, cine tan, cum s-ar să usale de disiurce, mi s-a dus lungi de proga modes, este tanam șoloba, sau ce economicuri urtertobebi, am istusat ratpuna maximum, dacă tu vei ce nu crede. Irakli Kobakhidzes Archa Morcha, premier-ministri Irakli Gharibashvili da Davosis ekonomikur forumze gamgzavrebamde Tbilisshi mtavrobis administratsiashi Chinetis elchi miigo. Opozitsiistvis ori Iraklis kommunistur Chinettan mchidro tanamshromlobis tsarmochena Bidzina Ivanishvilis karze khulebis datseris mtsdeloba. Tumsa khelisuflebis oponentebi amboben rom oligarkis karze reveransebi Chinettan urtiertobis natselshi mtavari tema namdulad araris. Natsulad imisa rom statusis miqebidan ramderime qvirashi martveli partiis khelmsxvanelobas pirveli viziti Brus și Canada. Cartul meu îți nevam da sau le tânta pe respira bolida rusetis mogav și recine ti aircia. Irueli sa parlamenta viziti, horțial de ba ara, Brusel și ara med, Irueli viziti, horțial de ba cineci. Საფრთხეებს რაც შეეხება, აქ ხელისუფლება არ საუბრობს მხოლოდ ეკონომიკურ თანამშრომლობაზე. ისინი საუბრობენ პოლიტიკურ თანამშრომლობაზე, რომელიც გაუგებარია, რაც შეიძლება გულისხმობდეს. ის რომ ანტიდასავლურია ივანიშვილის რეჟიმი, ეს განპირობებულია მისი ბუნებიდან გამომდინარე. ის თავისი არსით ავტორიტარულია და ბუნებრივია უფრო კომფორტულად გრძნობს თავს რუსეთთან და იმ ქვეყნებთან, სადაც დემოკრატია არ არის მართველობის ფორმა. Უფრო შორს მიდიან ანალიტიკოსები. Თუ ოცნების ხელისუფლება 2024 წლის არჩევნების შემდეგაც ძალაუფლება შეინარჩუნებს, ეს იქნება გზავნილი ქართველი ხალხისა და სტრატეგიული პარტნიორებისთვის, რომ მართველი პარტია უარს ამბობს ნატოზე. თავდაცვის ყოფილი მინისტრი თინა ხიდაშელი არ გამორიცხავს, რომ ოცნება მარჩევანი ბრიქსზე გააკეთოს, რომელიც სწორედ ატლანტიკური ალიანსის ალტერნატივად შეიქმნა. Globalul s-a întors în Ghana, în რომ უპირობოდ უერთდება, რომ ბრიქსი არის ნატოს ალტერნატივა. Ის შექმნილია ზუსტად იმიტომ, რომ ის უსაფრთხოების წესრიგი, რამაც უზრუნველყო მშვიდობა ევროპაში დღემდე, აღარ არსებობდეს და მისი ჩანაცვლება მოხდეს სხვა გაერთიანებით, რომელშიც რუსეთი და ჩინეთი იქნებიან დომინანტ პოზიციებში. ქართული ოცნება აქტიურად ეძებს საგარეო პოლიტიკურ მოკავშირეს, რომელსაც არაინტერესებს დემოკრატია, არაინტერესებს საქართველოს განვითარება და რომელიც მზად არის დაამყაროს ურთიერთობა ნებისმიერ ავტორიტარულ პოლიტიკურ ძალასთან. ამ შემთხვევაში ჩინეთის კომუნისტური პარტია არის ზუსტად ის ავტორიტარული ძალა, რომლადაც გადაქცევა უნდა ქართულ ოცნებას. Ოცნების მთავრობამ სტრატეგიული პარტნიორობა ავტორიტარულ ჩინეთთან გასული წლის ივლისში დაიწყო. საქართველოს, რომელსაც კონსტიტუციაში უწერია, რომ მისი არჩევანი ნატო და ევროკავშირია, ქვეყნის მთავრობა მოულოდნელად ხელი მოაწერა კომუნისტურ ჩინეთთან ორმხრივი ურთიერთობების სტრატეგიულ დოკუმენტს. ანალიტიკოსები დოკუმენტის გაცნობის შემდეგ ამბობდნენ, რომ შეთანხმების ტექსტი მთლიანად ოფიციალური პეკინის მიერ იყო ნაკარნახები, რადგან საქართველოს ინტერესებს არ გამოხატავდა და ქვეყნის დასავლეთთან ურთიერთობებშიც არაერთ რისკს შეიცავდა.